Zalek kargat megvidas. Da ertaki shekhvedra khonda taigashi. Taigashi monadirevma dakpatishos, kho. Da mivedit mukhlamde tovli sagas taiga udidesia da ეს ხალხი ძალიან თბილად შეხვდნენ. იქვე ნანადირები ხო ცოტა ძილფასი ბეწეული ესეცი ნორკა ყველაფერი და აი ქოხში შევედით მონადირეთა ქოხში და შესანიშნავად სითფოი ყველაფერი ირმის. ეს ძალიან ეგზოტიკური და იმდენ